ოპოზიცია კი ეუთოს საპარალმენტო ასამბლეის შენიშვნებს ეთანხმება ობიექტური და მოვლენების ადეკვატური შეფასება-ასე ეხმაურება ქართული ოცნება დელეგაციის წევრთა მწვავე გამოსვლას. ეუთოში საქართველოს ყოფილი ელჩი და კოალიციის წევრი ვიქტორ დოლიძე ამბობს, რომ ასამბლეის გამოსვლა კონკრეტულ ფაქტებზე იყო დაყრდნობილი. იმ აზრს, რომ სახელმწიფო აუდიტი ქართული ოცნების მიმართ არაობიექტური ნაციონალური მოძრაობის მიმართ კი შედარებით ნეიტრალურია, ქრისტიან-დემოკრატებიც ეთანხმებიან. მინდა გითხრათ, უფრო მძაფრიც იქნება მომავალში, მაგრამ მაგაზე მეტი რაღა უნდა თქვას. ესეთი სერიოზული, ესეთი უმთავრესი საარჩევნო, მოდით ესე ვთქვათ, ევროპაში ორგანიზაციის გენერალმა მდივანმა და პრეზიდენტმა ამავე დროს, როგორიც არის ლენინიზმი, უწოდა მან დევანდელ ვითარებას. ბუნებრივი ეს არანაირად ისეთი სუბიექტურ დამოკიდებულებას ეს არ უკავშირდება, ეს აბსოლუტურად ობიექტური და რეალისტური დამოკიდებულებაა ჩემი აზრით, რომელიც გამომდინარეობს ყოველდღიურ ხელისუფლებიდან. სასამართლო და აუდიტი სამსახურთან დაკავშირებით, ბუნებრივი ეს არის ის, რასაც ჩვენ ქრისტიან-დემოკრატები ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თავი არის ის, რომ ეს ინსტიტუტები, რომელიც უნდა იყოს მიუკერძოებელი, სამწუხაროდ არ არის მიუკერძოებელი. სამწუხაროდ კონკრეტული მხარე უკავიათ, იმიტომ რომ თუ კი კონკრეტულ შემთხვევაში არსებობს სამართლებრივი საფუძველი კონკრეტული პარტიის დაჯარიმების დაშლის, ასეთივე სამართლებრივი საფუძვლები არსებობს ხოლმე მეორე, ანუ მართული პარტიის დაშლის, მაგრამ ამას ჩვენ ვერ ვხედავთ.